მოგესალმებით, მოგზაინთ უშენება და მივესალმები ჩვენს მაყურებელს ძალიან მომენატრეთ სხვათა შორის. მოდი, ჩემო კარგებო, მოგესალმებით. გამარჯობა. მეგობრებო, მარიამ სერგი დაბძანდით. და ძალიან კარგი ბავშვები ხართ, არჩევნულად ვიმღერეთ. კიდევ ვთქვათ, რომ მარიამი და კახა საზოგადოებან კარგად გაიცნო სოციალური ქსელიდან, იმიტომ რომ ამ ბოლო დროს კი არა და ნუ უკვე გავიდა კარგახანი, რაც ის ვიდეო რომელიც შენ იყავი ჯერ ხო? ღეროდი ქუჩაში, ქუჩის მომღერალები, შევახსენოთ. გახდა ძალიან პოპულარული და წამოვიდა აქედან და მერე უკვე ერთობლივადაც დაიწყეთ ვიდეოების განთავსება სხვადასხვა სოციალურ ქსელში და ძალიან დიდ მოწონებას იმსახურებთ ყოველჯერზე, კი და. იცოდით, მოელოდით ამას? არა. მოდი მოგიყევით თავიდან. მარიამი კი იყო ჩვენთან სტუმრად, უღონ მაშინ კახა არ მოიყვანა, დაგვიმალა და აი დღეს ერთად მოვიდნენ. მეუღლეები არიან, მოდი ესეც თქვა თავარი. როგორ გაიცანით საერთოდ ერთად? მე ქუჩაში გაიცანით, ხო? კი, ქუჩაში გავიცანით. და მოყევი კა. ეს უკვე ძალიან ცნობილი ისტორია. უკვე ყველგან უყვებით და კიდე მოყვები. კიდე მოყვები აუცილებლად. ქუჩაში ვიყავით თავიდან მე და ჩემი მეგობრები მღეროდით და იქ უცებ შესვენების დროს მარიამიც მოვიდა და არც ველოდებოდი, იმიტომ რომ ჩვენთან გოგო საერთოდ არ მღეროდა და რომ გავიგეხმა, გულში ჩამივარდა და ნაღდაც იმის მერე გულში მყავს და ჯერ ხმა შეგიყვარდა. ხმა შემიყვარდა. ხო, შეიძლება ეგრეც ითქვას, ხმა შემიყვარდა ჯერ და შემდეგ უკვე მარიამი დანახვისთანავე. მერე გამოიხედა. კი, გამოიხედა და დანახვისთანავე შემიყვარდა და იმის მერე ერთად ვართ. მარიამ, შენ ცოტა დაგემართა? პირველივე წამს შეგიყვარდა? მიხვდი რომ ის იყო? მიუხვდი რომ ის ის იყო, კი. კარგი, რა სერგეა რა, ამას ეგრე მარტივად არ გამოძდის ხოლმე. მე უბრალოდ ესეთი გულჩული ვარ და ვაი, მე დავქედა. თავიდან რო გულში ჩამივარდა თორე. ხო და შენ გამოავლინე ალბათ. ხო პირველი ნაბიჯი შენ გადადგი როგორც ბიჭმა. თავიდან არ გამოუვიდა. რამდენიხანი არ გამოუვიდა? არა, ერთი რამოდენიმე თვე. რამოდენიმე თვე, მაგრამ მალევე აუხსენე სიყვარული. ეგრევე გურიაში ჩავიყვანე, მეც გურული ვარ. მანამდე? მანამდე არ ვიცი. რაღაცა გამორჩა და შენ მოგვიყევი. რა, მოყევი. მე უბნებო მაცილებს სახლისკენ და მე უბნებო რომ მიყარხარო და ანუ ვიცოდი რომ ახს თეატრალურში დადიოდა. და რა კაი მსახიობი ხარ მეთქი, ანუ ამას ეგონა ვერ ხუმრობდი. აი, ხუმრობაში გადავიტან, გაუტარა, ხო და რატო, რატო? ანუ ვერც არ მოვიდგენდი, ანუ ვერც დავიჯერე. ერთ კვირაში გაცნობინან ერთ კვირაში. ერთი ნახვით სიყვარული არ გაგიგია. კი გამიგია, მაგრამ მარო შეგიყვარდა. მანამდე არ დაწარმოჩივა ექიმს პულსაცია რო უყარდება, ხო იცი თავის პაციენტის. ის არ იყოს. ნუ ძალიან კარგია ასე შეყვარება და მე უკვე ყველაფერი რო შეგიყვარდება. ხო, მაგრამ აი თქვენ მაინც აი ჩემი თავობა ხართ და შესაბამისად არ გქონდათ ის მომენტი, რომ აი ესე უცბად ოჯახის შექმნა რამდენად არის ხო? ოჯახი უცებ არ შევიქვია. 6 წელი? მე მგონია რომ ეს ეხლა მოხდა რაღაცა ამ ბოლო დროს. სწორე, მანამდე 5 წელი. აა, აბა, მაშინ ჩამიკითხვა. მიმაქვს უკან, ზედმეტად უკან. ზედმეტად დიდი დრო დახარჯეს, მე მგონი ერთმანეთის გასწობაზე და ბოლოს აი როგორ იყო მოგვიყევით აბა. მაშინ ახლა რა თუ გაიწელა, გადავაკეთებ ახლა შეკეთებ. ორი ნიშნობა გქონდა. ჩვენ ორი ნიშნობა გქონდა, ხო და აი მაგასაც ვეტყვი რატო გაიწელა. პირველი ნიშნობა რო გქონდა, ძალიან ჩვეულებრივი ტრადიციული ნიშნობა გქონდა, ვითომ მარიამ არიცოდა რომ მოდიოდა ჩემთან, და უცებ მეც იქ ვიყავი და უცებ ბეჭედი გავხსენი და მარიამს დავნიშნე, მაგრამ იმის მერე ცოტა ვერ მოუყარეს თავი რა, რასაც ქვია, ამ ქორწილს და ვერაფერს ვერ მოუყარეს თავი და მაგიტომ მოგვიწია მეორე ნიშნობა. მეორე ნიშნობა იყო კარგი. დასამახსოვრებელი უფრო. ავედით ერთ ადგილზე და მემორიალებზე და იქ აუხსენი სიყვარული თავიდან ფეიერვერკი დაუდგით ესე და უნდა წავიდეს ეს პირველი გასკდა და მეორე წაიქცა ფეიერვერკი და პირდაპირ ჩვენსკენ წამოვიდა და აფეთქდა და მართლა მართლა ანუ სასაცილო იყო მართლა ანუ იქ შეიძლება ცოტა საშიში ყოფილიყო მაგრამ ეხლა როგორც არის მართლა სასაცილო არ ვიცი აი უცებ ესე ვარ და მარიამს უყურებ და სად არის მარიამი აღარ არის და მე აღარ ვარ ვიდეოზე არ გადაუღია ეს ყველაფერი ანუ ვიდეოში არ ჩანს ესეთი ისე მგონი გადაიღეს მაგრამ არ დადეთ ალბათ აა არა არ განა აუ არა და ეგრევე ვაირალ გახდებოდა კი აფეთქება ნიშნობაზე ხანძარუკაც გაჩნდა და რაც ქონდა ეს შამპანურები ზედოს. და ალექსანდრე ჩაკრეს ხანძარი, ხო? ხო და ესეც საინტერესო ნიშნობა გქონდა მე და მარიამს. და აი მე როგორ იყო შენთან რომ წაიყვანე, შე რომ მიხვედი მის ოჯახში, აი ეს მოყევით აბა რა განცდები იყო. ოჯახებით ვიცნობთ ძალიან დიდი ხანია ერთმანეთს. აი როგორც კი შეყვარებულები გავხდეთ, იმის მერე ოჯახებით რამოდენიმე თვეში დავახლოვდით. და ჩემთანაც მოდიოდა ხოლმე ურეკში, გურიაში.
Ну, тавидан ერთად არ ყოფილვართ, ანუ შეყვარებულები, ასე რომ ვთქვათ, არ გვერქვა, როდესაც მე წავედი იმასთან ურეკში. Ასე ინტერესო. ხო, მე და ჩემი ბავშვობის მეგობარი დაგვპატიჟა კახამ თავისთან სახლში ურეკში და წავედით იქ. Да мама ჩემს იმდენად მოეწონა პირველივე ნახვარი. Да, да, არის მაგარი კაცი. Да, да. Ბატას მოკითხო. სიმამრის ხარდაჭერა ბევრს. სიდედრის კიდე უფრო მეც. ხო და. ხო და, როდესაც უთხარი რომ ესე და ესე თქო, მეგონა რომ აი ახლა არ გამიშვებენ და რაღაც ძალიან ისე ვიყავი რა. Мама ჩემმა რომ ითხრა ეგრევე, წადიო კაცო, ანუ ბაზარი არ არის თო. ეგრე. ხო და არ ვიცი რა დამემართა, ძალიან გამიკვირდა სხვათა შორის და იქ რო წავედით მერე ურეკში, იქ ამიხსნა სიყვარული. იქ უკვე სერიოზულად აუხსენეს. მეთქე ესე არ გამოვა მარიამ, ეხა გურიაში ხარ ჩემს სამშობლოში. მე სამინიშნობა ხარ დაემთხა. არა, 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 მე სამინიშნობა. აღარ იყავს საჭირო. ჩემთან ხა გურიაში ეგრე არ გამოვა მეთქე, ჩემი გოგო ხარ. სულთავიდან. ეს ბოლონიშნობა რომელიც მოუყევით, ის იყო ბოლოს უკვე. ახლა ურეკის მერე თუ ურეკამდე იყო? ურეკის მერე იყო ეს ბოლონიშნობა. ურეკს რა ვერ დაიტოვე, ასე ვთქვა, ხო? ურეკის ჩვენი ნიშნობა იყო ურეკის შემდეგ პირველი ნიშნობა. ურეკში ჩავიმანე. და მე დაივენი ხო? ვეღარ გავიგე. ამდენიექვსი წელი თუ და ბევრი. ურეკში ჩავიმანე. რო ჩავედით ურეკში, მაშინ ერთად არ ყოფილვართ, ურეკში ამეხსნა სიყვარული მეორედ, რო დავიჯერე უკვე. ნუ რომანი დაიწერება თქვენ რომანზე ბავშვო. შეიძლება ითქვას. ზოგადად არის ესეთი მოსაზრება, როდესაც ცოლქმარი მუშაობს ერთსა და იმავე პროფესიაში, ცოტა რთულია ვამბობენ და უფრთხიან კიდეს ამ საკითხს. აი თქვენ შემთხვევაში როგორია? ყოველ დღე ერთად ხართ სადაც და სამსახურშიც ერთად. არ ვიცი, მე მასე ვერ ვიტყოდი, იმიტომ რომ ასე მგონია რომ ერთმანეთის გვესმის ხოლმე უბრალოდ ქმის გარეშეც. ხო. კი. აი მაგალითად მარიამ. მარიამ და ქესას კი. აჰა. კი. და ესე მე ყველ თალები გაქვთ ორივეს. გაქვთ უკვე შემუშავებულია ეს რაღაცა ჰინტები ერთმანეთში. წელი უკვე მართლა ცოტა დრო არ არის. არა. არა, მე გულისხმობ, აი, როდესაც უკვე სამსახურში ხართ, როდესაც ქუჩაში რაღაცა გინდა რომ მართლა ანიშნო, ესე გამოგდი. კი, როგორ არის? ისე ქუჩაში მღერით და ხშირა? კი, ქუჩაში მღერით. აი, რა არსებიში, თითქმის ყოველ დღე? თითქმის მე თითქმის ყოველ დღე და მარია. Ну, მე იმდენად ვერ გავდივარ ხოლმე ახლა. კი. ეჭერი. რა ადგილა შეიძლება თქვენი ნახვა და მოსმენა, თუ საიდუმლო არ არის? სადგურის მოედანზე მღერით, უბრალოდ წერეთლის პარკთან მღერით. უი, რა საინტერესო. თავადის რობეში. გავუაროთ ერთ. გავუაროთ. არ გავულეთ Facebook-ზე ხომ ჩაივლე აუცილებლად და იქ იქ ხომ ნახავთ. შეიძლება რა შეგვიძლია შეგხვდეს მათი ვიდეო ახლა ერთ-ერთ სხვა. დაპირებთ რომ ეს სიმღერა პროფესიად გაიხადოთ და ბოლომდე. რა თქმა უნდა, ჩემი ძირითადი პროფესია სიმღერა. ისე რამე გაქვს აი კონკრეტული გეგმა? ან რაიმე მიზანი რომელსაც გინდათ რომ მიაღწიოთ? კონკრეტული გეგმა, ჩემი გეგმა კონკრეტული ის არის რომ ჩვენ ორივეს გამოგვადგება არის ჩემი სტუდიის გახსნა და სტუდიით კი. მე გარცი ცერტულია რომ იცოდე. ჩამწერ სტუდიას გულისხმობ თუ სტუდიასაც ბავშვებს მიიღებთ და ასწავლებთ? სტუდიასაც ჩავწერთ. შეიძლება რა. ჩავწერთ სიმღერებს და სტუდიასაც ბავშვებსაც მიიღებთ, კი. კი, სივრცეა მაგისთვის საჭირო და მონდომება. გისურვებ წარმატებებს და ყველა თქვენი ოცნების აღწევას. იმით ბევრი გაგფიცი და კეთილი და კარგია ყველა ესეც ვიცი.